შენ იცი კურდღელი მთვრალი რომ მივიდა სახლში. კაი გადასვლა იყო ბატონი ოთარის. მთვრალი მივიდა კურდღელი, აი გამომოქრებულია რა, ამ დროს ყველაფერი თოფიმა მეციო რა, ცოლს ეჩხუმება, თუ ცოლი დედა კურდღელი რა მამეციო? თოფიო კაცო. აჰა. და ეს დედა კურდღელი წინ საფარი უკეთია, ცოლს აძელავს, რაღაცა პერაშკები უნდა დააცხვე, ბალღები თვინ რაღაცი თვინ კაცო და კომბოსტოიანი. საათშიო რა, კომბოსტოიანი უნდა კომბოსტოიანი პერაშკები, ღვეტელები. ხო და რა გინდა თოფიო კაცო, ხო იცი როგორი ცუდი სიმთვრალე დაწედე ეგ და ეს ცოლი ეჩხუმება კაცო. არაო დათვი უნდა მოვკლაო რა, გაგიჟებულია გადაკეტილია კურდღელი და გადაკეტილი. ნუ არ ეშვება, ესო მამეცი თოფი არა არ მოგცემ და ბოლოს აი ეს შაიწმინდა ფართუკზე ხელები ამ დედა კურდღელმა გამოუტანა თოფი. ხო. ამან აიღო თოფი და ე ბოძს ვერ იყავ პატარა რა, ერთი თავი მსგავსი უჯიშო რა. მეც მოვდივარ მამიო და ეს კუპს კუპით გაყვა რა, ე ბოცვერი, ე გავარდა ეხლა დედა უნდა გავარდა და ბიჭო ერთ ნახევარ საათში მოვიდა და ეს კურდღელი სულ ამ ფეკალიებში ამოსვლილი კაცო. დაწვა ხმას არ იღებს, ბოცვერიც ჩუმად არის. ამას უკვე გამამცხვარია კუხნა მილაგებული რაღაც ეხა დედა კურდღელ ხელები დაბანილი და კაცო რა ტელევიზორს უყურებს სახლში, ან გაზეთს კითხულობს. უყურებს, ეს შემოვიდა ეგეთი ზის და დედა კურდღელი. ხო და რა მოხდაო კაცო, რა მოხდაო? რა მოხდაო და ჩემი ალალი გულის დედა რომ ეს კურდღელი რა. ხო. ხო გევე კიდე გემექცაო. მერე იფიქრა ეტყობაო რომ ეგ ხეზე ვერ ამოაო და ხეზი აძვრაო და რო ავაყოლე ლულავა ეგრე ქვემოდანო და ჩამამხედაო ეტყობა შიშისაგანა ეგრე მართაო და სულ ზედ გადმამასხაო. ეს პატარა ბოცვერი. ეგრე არ იყო დედიო. იქვე დგა ეს პატარა ბოცვერი კაცო. მა როგორ იყო შვილო? როგორ იყო და რო შევედითო ტუალეტში იჯდა დათვიო. ეს აი ლანძღამდაო. გამოუნა დაქცე თოფი გამოუნა მამა ლანძღამდაო იწევდაო და არც ამდგარაო აი ეგრე კარებ ხელი წაეკრაო დათმაო და მეტყვი გცვივაო მამაი გამოიძახაო. რა თუნდა მცვივავდეიო? ხო და მოეკიდა ყურებში ხელი და ამა ისვა გამოიკრა ეგრე.